პირველ ყოფილი ადამიანები არ იქნებოდნენ ისე, როგორც ჩვენავართ. აი შეხედეთ ამ ყოლაფერს. ჰა? მანქანა გამოუყავითო, მაგრამ არაფერი ეთყობა მანქანის გამოყოფისა. ნაზოციკლაური ვარდისუბანში ერთადერთი არ არის, რომელიც ნარჩენების გატანას ვერ ახერხებს. ის აცხადებს, რომ სოფლის დახმარების პროგრამით ნაგვის მანქანის შესყიდვაა გათვალისწინებული, თუმცა ფიქრობს, რომ მას პრობლემას მაინც არავინ მოუგვარებს. ფაქტია, რომ აქეთ არ ჩამოულია მანქანას. საერთოდ. აი ველოდებით იმ მანქანასაც, რომ ჩამოიაროს და შევაყაროთ, რა ვიცი. შარშან იყო გადაყარა ჩემმა მეუღლემ ნაგავი. ხო და ისა. შავი ხიდიდან დაიფიქსირებინათ და დაგვაჯარიმეს 216 ლარი შვილო. საწავიღო შვილო, საწავიღო უთხრა. მე რა ვიცი სად უნდა წაიღო. ვარდისუბნელებს სერიოზულ პრობლემას სასმელი წყლის მოუწესრიგებელი გრაფიკიც უქმნით. როგორც ისინი ამბობენ, წყალი უბნების მიხედვით დღე გამოშვებით მოდის და თან მცირე რაოდენობით. ადგილობრივები დახმარებას ითხოვენ. ერთი თვე არაც წყალი არ აქვს. გეუბნებიან ვითომ ორიგეობით უნდა იყოს, რომ ბასეინებში წყალი არ არის. მაგრამ როცა უშვებენ წყალს, მოდის არაყივით. არ არის იმდენად, მაგრამ იქით უბნებში როცა გავდივართ, არა, სხვადასხვა უბნებში, ხო არის დაყოფილი უბნებად ვარდისუბანი. ზოგან მოდის დილიდან საღამომდე წყალი, მოდის კარგად და არის ნაწილი უბნებისა, რომ მოდის ძალიან ცოტა, როცა ჩვენი მორიგეობა არის და მოდის არაყივით, რომ ესე იგი რაცა გვაქვს სამარაგოები, ჭურჭელი, იმასაც კი ვერ ვავსებთ. ვარდისუბნის ტერიტორიული ორგანოს რწმუნებულის ალექსანდრე ბარდანაშვილის განცხადებით, სოფელში ნარჩენების გატანის პრობლემა მოგვარებულია. წყლის მარაგის შემცირება კი ტყის ჩეხვამ გამოიწვია. მისივე თქმით, პრობლემის მოსაგვარებლად სადრენაჟო სისტემების დამატებაა საჭირო, რისთვისაც სოფელს ბიუჯეტში თანხები არ გააჩნია. ფაქტიურად ტყე აღარ აგოხ. შეიძლება მომოლტეს უარესი მდგომარეობა იყოს და რაღი წყალი არის შემცირებული. ამიტომ არის გამოწეული ეს გრაფიკიც და რაღაც ეგეთი ისა, რომ ორიგეობით აქვთ უბანუბან წყალი. სხვანაირად არ შეიძლება. მთლიან სოფელში რომ გაუშვათ, მეორე დღეს არავის აღარ ფაქტიურად არ იქნება წყალი მერე. სოფლის დახმარების პროგრამით ვიყიდეთ ახლა თვითმცვლელი მანქანა, რომელიც უკვე გავიდა წინა შაბათკვირას იყო. ხო და ახლა ივლის მოკლედ რეგულარულად. სოფლის ბიუჯეტი არ გააჩნია, რომ ახალფასი მივცეთ ტრაქტორი იმას ძღოლსა რამე. ეგ არის. და რაღაცა თქო მოსახლეობას, რომ შესაძლებლობის და გვარად გაითვალისწინონ ეს ამბავი. ალექსანდრე ბარდანაშვილის განმარტებით სოფელში ახალი სადრენაჟო სისტემების მოწყობა 2014 წლიდან იგეგმება.